დედა ბიჭო, რა ვერ გამეეტიე ბიჭო, სახლიდან რა იყო ეს ოჯახდაქცეული? მოდი ბიჭო, წამომიღე 1 3 4 ბოთლი ლუდი რო გევისველო. პახმელია გვკვტები ბიჭო, გლახად ვა. მოუკვტები და დაისვენებ მერე თუ მასზე გინდა ბიჭო. რა იყო ცივი ოფლი მას გლახად ვარ კაცი. ახლა კიდევ კლიენტმა დარეკა, ეგერ უნდა მევიდეს. მიყვინია მოდის ხო იქ კლინიკაში გამიშრო სისხლი და ახლა რას იზამს აქანა მომაგნო კიდო სამევიდა. ეუ ბიჭო გამანებეთ. მოდი ხო დროზე რა იქნება. ვაი დედა გლახად ვარ. აი გამარჯობა. ა? იდი გაექიმო, თქვენც აქ ხართ? აგა. მანქანა გაგიფუშტათ? ხელოსანი სადაა? მე ვარ ხელოსანი. ხელოსანი? რანაირად შენ ექიმი არ ხარ კაცო? მერე ესე ოჯახაშენებულო ექიმი, მანქანას არ ჭირდება ექიმი. რას არ იტყვი მოკლედ რა ოქარი და მართლა სადაა ხელოსანი? მე ვარ თქო კაცო, მე ვარ ხელოსანი, მე. მერე მანქანა მყავს გასაკეთებელი და მიშველე რაღაც კაცო. რომელ წლიანია შენი მანქანა? ეს 2007-იანია, მაგრამ 2006-იანად ჩავწერე, მეთქი ჯარსავაცი. აა, შეგირაცა. მერე აქ სხვენი, ამ ხელა კაც პენსიონერი მანქანით რო და მანქანაზე რო ზიხარ, ა? ექიმი კი არ ვარ მე. ხო და მიშველე რაღაცა. რა ჭირს? რა ჭირს და კალოტკები გამოვცვალე ერთი ორი კვირის წინ. კალგოტკები. მოისმის მერე ღუღუნებს თუ რა შვება ვერ გევიგე. ხო, კალგოტკები რო გამოცვალე, მერე მაგაზე რო ღმუის, ესე იგი რისი ბრალია, აპორნის ბრალი იქნება. რა ვქნა მერე? ხო, რა უნდა თუ გამეიცნობ აბა, შეოჯახაშენებულო 18 წლის მანქანა, 19 წლის მანქანა, 19 წელიწადში ერთხელ კონსტიტუცია იცვლება და აპორნი აღარ უნდა შეცვალო? მერე მოსული ვარ აგერ და გამომიცვალე, ბარემ თიქმეტი ხო გამომიცვალე და ბარემ ესეც გამომიცვალე. მომისმინე, მე არ მაქვს. არ მაქვს მე თუ არა აი ახლა ნუ გამიშვებ, სხვაგან არაფერი არ გაქვს. ე ბიჭო, არა მაქვს თუ გეუნები და ჩეირბინე ქვიტირში აგერ დააწექი გრძელი პირველი, მოკლე მეორე, ეგრევე მესამე ქვიტირში ხარ. ჩეირბინე ძო, მიხვალ იქინე დაშინებში იკითხე ალიკა, იმას აქ გამოგიცვლის იქვე დაგიყენებს გააბზიებ. მითხარი, მითხარ ახლა ტყუილად ხო არ ჩავ. შეიწერე გეტყვი აგერ. მითხარი. 5 9 9 5 9 9 4 4 99 100. 100 ალიკა ქვია ხო? ალიკა ქვია ხო და ნეელაპარაკე უთხარი კაცო და მოგხედავს მაინც. ალიო, გამარჯობა. გამარჯობათ ალიკა ბატონო. ჭიჭიკო ხადაფშიკმა მომცა თქვენი ნომერი ექიმმა. ხო, 2007 წლიანი ქამრის ის მინდა, რა ქვია, უკანა აპორნი დისკებიო, ხო? წინა, წინა. წინა აპორნი დისკები მინდა, ხო? 2012-იანის ზემოთ მუშაობ, მეოდა. ბიჭო, ეცოდინება ვიღაცის ნომერი, ეცოდინება. ვიღაც და ხო არ იცით, ვისთან შეიძლება რომ ვიმუშაო. აუ, თქვენი ჭირიმე, ჩამიგდეთ რა ნომერი. როგორ? გიორგი, ხო? კაი. ჩაგიგდებ აგერ ნომერსო, მაგრამ ე ბიჭო, მაგენი მუშაობ, მაგენი მუშაობენ მაღაზია და დოურეკე მერე მაგ გიორგის, მაგ ელაპარაკე ორი სიტყვა უთხარი. გიორგი, გამარჯობა. ისა აგერ ალიკამ მომცა თქვენი ნომერი. ქამრის დაშლილები აქვო და 2007-იანის წინა აპორნი დისკები მინდა. ა? ნო, Volkswagen-ში გედევედი. აო, Volkswagen-ებზე გედევედი. მერე ნომერი უთხარი, ბიჭო, რა ვამიყურებ? ნომერი ხო არა გაქვს, ვინმე რომ მითხარი. კაი ბატონო, კაი. დიდი მადლობა. ხო. დიდი მადლობა, კარგი. ლევანი, კაი. ხო, მაგენი ტრიალობენ მანქანა ერთად და დოურეკენ. და უკაცრავად ლევანს ვესაუბრები? ბატონო ლევან, ერთ თქვენი ჭირიმე რა, 2007-იანი ჰიბრიდი ქამრის წინა აპორნი დისკები მინდა. თქვენთან მომასწავლეს. როგორ? თბილისში ხარ ამ წუთში? აუ. მითხარი ვიღაცას ნომერი ექნება. კი ბატონო, კი, ჭიჭიკო ქვია? კი ბატონო, ჩამიგდე ერთი ნომერი რა. კაი, გელოდები შენ შემოგელე. მადლობა წინასწარ. ვიღაცა შენი სეხნიას ნომერს ჩაგიგდებო ახლა. ე ბიჭო, დოურეკე მერე და ეცოდინება ბიჭო. მირეკავ აგერ რა. მაცადე მეც მირეკავს ტელეფონი აი. ალო. ალო, გამარჯობა. გამარჯობა. ბატონი ჭიჭიკო ბრძანდებით? დიახ. ისა ბატონო ჭიჭიკო, ასე მითხეს, აპორნი დისკები აქვო 2007-იანიო. შენ გენაცვალე აპორნი დისკები კი მაქვს, მაგრამ შენი ჭირიმე ახლა შენ გენაცვალე არცალია ცუდად ვარ ადამიანი აქ. აგერ კლიენტი მყავდა მოვატყუე იმას არა მაქვს თქო და ნაშუადღებს მოდი ამ წუთში თუ არ მორს და გაიკეთებ მაგას. აბა არ მაქვს აპორნი დისკებიო. ე ბიჭო რა დადეგებლ მე კაიფები? მე გეკაიფები ბიჭო დამადექი აგერ ბიჭო პახმელიაზე კვდები კაცი გლახატავარ. შენი მაგარის აპორნი კი არა თავში მაქვს აპორნი შესასვლელი იმნაირი ძვირად გადი და რა ვარ ზექიმი არ უქრიხარ მე ისე ხარ აქ. გადი გადაშედი აქედან. არ ზექიმადი ვარ. მოშორდი აქედან გადაშენდი იქეთ შენ ის არა ექიმის კუბო დავდგი ხაზალფიკებთან. გადი გადაშედი აქედან. გადი გამანებე თავი არ გამენა. გადი აქედან. შენ მეიცა რა გიქნა განა. თუშ რა გიქნა განახე მაგას.